აგრძელებთ ჩვენს გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და ძალიან საინტერესო ვაიბერ ჩართვა ჩვენი გადაცემის ფარგლებში არ დაიდარდოს მსმენელს განსაკუთრებით გაუხარდება ამ ადამიანის სტუმრობა იქთან გამდინარე ყოველ საღამოს საკმაოდ მოთხოვნადია მისი სიმღერები შემიძლია აქვე რამოდენიმე სიმღერაც კი ჩამოვთვალო გელა სტურუა მოგესალმები გელა პირდაპირ ეთერში ვართ მოგესალმებით. ისრაელში მოვაწე, კი ბატონო. წმინდა მიწიდან. როგორ ახალ? წმინდა მიწიდან, კი ბატონო და მე როგორც ვიცი, სულ რაღაც რამოდენიმე წუთის წინ ბომბები ცვიოდა მან, ხო? რაღაცა ცხელ წერტილში იმყოფები. ინგრესოლეს. ყველა იმ ისრაელში სწავლობს ფოთაშორის, მაგრამ ისრაელი ისეთი ძლიერი ქვეყანაა და მაგარი მაგ ერთი სიტყვით სოფლიოში პირველია. აი ყველაფერში რა. ხოდა მაგიშინა გეშინია. კი, ეგ მართალი თქვი შენ, არც უნდა გეშინოდეთ და რამდენად ხშირია ხოლმე ეს დაბომბვა, უბრალოდ ამ თემას საერთოდ არ ვაპირებდი საუბარს, მაგრამ ეთერს მიყმა, რადგან აღნიშნე, რომ სწორედ ახლა ცვიოდა ბომბები და რომელ ქალაქში ხარ გელა შენ? აშკერონში. აჰა. ხშირად გესწრიან ხოლმე, მაგრამ ჩვენ უმკლავდებით. ანუ ისრაელის ჯარი სულ მომსაწყოფნაშია და პროსტა ისო ყველაფერი კარგად არის აქ. ძალიან კარგი, მე მინდა მშვიდობა და კარგად ყოფნა გესურთ. პირველი ქვეყანა, ძალიან, აი პირველი ქვეყანა ყველაფერში მოდი ერთი სიტყვით რა. ჩვენ ძალიან ბევრი პირდაპირ ჩართვა გქონდა სიმღერების პრემიერების დროს, მაგრამ არასოდეს გვისაუბრია იმაზე, რამდენი წელია რაც წახვედი და რატო მიიღე ესეთი გადაწყვეტილება. მე აქ დავდიოდი 13 წელია კონცერტებზე, საღამოებზე, კორპორატიულ საღამოებზე, პროსტა ხოთაშორის თქვენს ხშირად ჩამოდიოდით აქ. კი, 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 საკმაოდ ხშირი სტუმარი ვიყავი, კი. ბოლო სამი წელია მივიღე გადაწყვეტილება, რომ აი დავჩენილიყავი. ძალიან იმას მომეწონა, ქვეყანაც მიყვარს, ხალხიც მიყვარს და რა ვიცი, ჩემი მეორე საქართველოა რა ამ ერთი სიტყვით. როდის აპირებ საქართველოს დაბრუნებას, ხომ არ გაქვს, ნუ დროებით მაინც. გეგმავ. საქართველოში ძალიან ძალიან მალე მინდა დაბრუნება და მე რემად ისე სამოვალი მათ უკანა. გესტუმრებით. რადიოში და რა ვიცი. ახალი სიმღერით. მონატრებულ საქართველოს, ნუ ცოტა ხნით მოინახულებ და ჩაიხუტები შენ საყვარელ ადამიანებს, ესე იგი უახლოეს პერიოდში. ანუ მონატრებით ყველა. ანუ წელს იგეგმება შენი ჩამოსვლა. კი. კი, წელს აუცილებლად ჩამოვა. და მე თვითონ ჩამოყავ ჩვენთან. აუცილებლად, აუცილებლად მოვდივა. ა გელა, ახლა რა მაინტერესებს? ამერიკაში, თაკო ერთად ამერიკაში. ხო, ჩვენ ახლა ბევრი ვისაუბრეთ. ჩვენ ვისმენდით, ნინის უსმენდი, ნინის. კარგი, ამერიკა და ახლა მითხარი? სანამში ნინი წაგიყვანს ამერიკაში, მე წაგიყვან, როიცოდე. ამერიკაშიც და წმინდა მიწაზეც. ესე იგი, რა მაინტერესებს, რამდენად აქტიურად მოღვაწეობ მან, ასე ვთქვათ? მო, აქტიურად მოღვაწეობდი. სხვათაშორის მე დაიწყო კორონა და პროსტა შეცვალა ჩვენი დღის, ესე იგი 80 გრადუსით, ანუ ეხლა მე დავიწყვიტე. ხოდა ყველაფერი კარგად არის რა. თავარია რა ყველაფერი კარგად არის და ეხლა მე მინდა მაგეთეთ ახალ სიმღერებს. აჰა. ხოდა სხვათაშორის მე მათავ ჩერდე პოსტა იყო ყოველ შემთხვევაში. აი სუ ვაკეთებ აი სიმღერებს სულ რა. ძალიან მიხარია ის რომ ჩვენ არ შეიძლება გეთახმები, სულ აქტუალური უნდა იყოს და სულ ახალ-ახალი სიმღერები უნდა ჩაწერო, მითუმეტეს როცა მსმენელს უყვარს შენი სიმღერები, იმიტომ რომ სამტრედიაზე მოგონებად გადამექცა, ანუ თავისთავად ვიქეიფოთ, ეს სიმღერები ძალიან მოთხოვნადია ფაქტობრივად. სამტრედია არის ბუჭუნა მოშიაშვილის აი დაწერილი ებრაელი მათ ადამიანის ის მოთხრა პროსტა ეკარდასულია. აღარ არის ამ ქვეყანაზე და
ძალიან მიყვარს აი ჩემი სამტრედია და სულ მქონდა ის სურვილი რომ პოსტა გამეახლებინა და აი ჩემს მუღამში გამეკეთებინა და გავაკეთე რა. ხო და პოსტა ძალიან მაგ მენატრება აი ყველაზე მაგარი წლები სამტრედიაში ვარ ხაი განათლებები და თბილისში და პოსტა საქართველოს მაგ მენატრება უსმოთ. იმედი მაქვს მალე გიხილავთ საქართველოში. კი, კი, აბა. მალე გიხილავენ მე და შენ ჯაჯანიძის შოუში. აი ახლა მოდი ვისაუბროთ სიმღერაზე, რომელსაც დავაპრემიერებთ. მოდი შენ დაიწყე. ეს სიმღერა დაწერა ნინო ახვლედაშვილმა. მადლობა ჩვენი ნინიკოს მუსიკას ტექსტის ნინოს არის. არანჟირება ერთად არის ზაზახუ ბუკელაშვილის და დიდი მადლობა ზაზას. დიდი მადლობა შენ პოსტა ითაკო რა, აი ძალიან დიდი მადლობა და უდიდესი VIP მადლობა გიორგის. პოსტა აი გიორგი არის აი ჩემი გული და სული. არამედ ჩემი გული და სული, აი ვისაც ამ სფეროში სიტყვა უთქვია. აი ქართული ესტრადის პატრიარქია რა, ამათ ერთი სიტყვით. ასე ვიტყვი. ვისაც კი სიტყვა უთქვია და ვინც კი ბლატაობს იმათ, ახლა პოსტა გიორგის დამსახურებაა და ხო და მადლობა მას. ჩემი ძმა და მეგობარია და მერწმუნდი იწყა საცოცხლოს და ბედნიერად ამყოფს. და სანამ ამ სიმღერას მოვისმენდეთ, გელა, იცი ამ ინტერესებს, შენ აღნიშნე რომ ნინო ახვერდაშვილს ეკუთვნის სიმღერა და როდის დაიწერა ეს სიმღერა? ანუ ეს სიმღერა დაიწერა ანუ მიახლოებით 9 წლის უკან. ხოდა სულ მინდოდა პროსტა რომ მქონდა გამეკეთებინა პროსტა რაღაც განსხვავებული სტილში რა. ცოტა იმ ქალაქურად პროსტა რაღაცნაირად და მე აი ძალიან მაგარია გამოვიდა და ჩავწერე. მე ვფიქრობდი რომ მინდოდა თაკოსთან პროსტა აი დუეტი აი რომ გამეკეთებინა და გვეშველა მეც და შენც თაკო. კი, მადლობა შენ, რომ აი ესეთი სურვილი ქონდა და ზოგადად დიდი მადლობა, რომ მე ვიცი, რომ შენ ასე თუ ისე თვალყურს ადევნებ ხოლმე გვისმენ ისრაელიდან მონატრებული რადიო არ დაიდარდოს. კი, და ალბათ შენ თვითონვე იცი, რომ თხოვნების განმავლობაში ძალიან მოთხოვნადია შენი სიმღერები და ალბათ ეს ერთგვარი სტიმულიც არის ის, რომ არ გაჩერდე თავისთავად და გააკეთო ახალ ახალი სიმღერები, რომელსაც ჩვენს გულშემატკივრებს შესთავაზებ. გაიხარე შენ ჯიგარიხარ პოსტა ითაკო. მე აი რო გავჩერდე გული უნდა გამეჩერდეს რო იცოდე, თორე ისე აღფიო გაჩერებს. მერტმა არ გააჩერო შენი გული და პირიქით რაჭება ბევრი კარგი საინტერესო პროექტები შემოგთავაზე და მადლობა შენ ასევე რო სურვილი ქონდა, მოკლედ ესე გამოვიდა ლაშასთან დუეტი, ჩემთან დუეტი და კიდევ ბევრი საინტერესო დუეტები და სოლო სიმღერები. ისე ამოყვალილი არ დაიდარდოზე აი რამოდენიმე მათ ადამიანი მათ, მაგრამ აი ჩვენი დუეტი აი რომ გამოვიდა დარწმუნებული ვარ ისეთი შეროიცი პროსტა აი წაიღებსო აი როიცი იბათ ისეთია რა, ამგზებია საცეკვაოა და სახასიათოა და ის პროსტა ადამიანი აი რომ მოусმეს დაგლოცავს პროსტა აი იმაში არ ჩავარდება აი სასოციალურ კვეთილებაში. მოკლედ ძალიან ორიგინალური სტუმარი ხარ ჩემი გადაცემი. კარგან წყობაზე დამაყენე ნამდვილად, ეხა თხოვნებს რამ ხიარულად წარუძღვევი. რასთავარია ისეთი გულწრფელი ხარ და ბუნებრივი ხარ და სწორედ ამიტომაც უყარხარ შენს გულშემატკივრებს, შენს მენელებს. დიდი მადლობა და ყველას მინდა მადლობა რომ გადავხადო. რაც გამიკეთებია პროსტა სიმღერასთან აი დაკავშირებით, აი ყველაფერს ვაკეთებ გული და სული და სულ ვცდილობ რომ აი ყველაფერი მათ იყოს ცოცხალი რა. ხოდა იმათ აქედან პროსტა გამომდინარე სხვათა შორის აი სხვანაირი აი გებოვნება მაქვს სულ მათ ვეძებს საუკეთესოს. ხოდა გამომდის ის გონიც აი რაღაც ცოტა მაინც.
ამას უკვე შენი მსმენელი და შენი გულშემატკივარი აფასებს და როგორც აღნიშნეთ უყარხარ მათ და შესაბამისად ყოველთვის სიახლეებს ელოდებიან შენგან და პირველ რიგში მე მინდა ისრაელს მშვიდობა უსურვო და ესე იგი წელს გეგმავ საქართველოს ჩამოსვლას ხო როგორც მივხვდი ანუ ახლოს პერიოდში ანუ დროები საქართველოს ჩამოსვლას და ისრაელს იმასაც გეგმავ რო ჩვენ აქ იმ ისრაელში ის კარგი საღამოა გავაკეთოთ მე და შენ და აჯაზოთ ერთი ჯიგრულად ებრაელებს. ქართველ ებრაელებს ჩემგან მოკითხვა, იმიტომ რომ მე საკმაოდ ხშირად სტუმრობდი წლების წინ მათ ვეფერებოდი და ახლა ძალიან ბევრი ადამიანი არ დაიდარდოს მეშვეობით გვეფერება ჩვენ და ჩვენთან ერთად არის საოცარი ხალხია და მე მინდა შენი თამადობით ყველა ემიგრანტი დიდი სიყვარულით მოვიკითხო ჩვენი ეთერიდან, მშვიდობა გისურვოთ, ჯანმრთელობა გისურვოთ, რაც ყველაზე მთავარია და მალე საქართველოში დაბრუნება თუნდაც დროებით, იმიტომ რომ ხალხს მოენატრე და ვფიქრობ ძალიან გაუხარდება ჩენი ჩამოსვლა და უკვე ძალიან დიდი მადლობა ყველაფერთვის. კი ნამდვილად იმასია რა. მადლობა შენ ამ დუეტისთვის, მადლობა რომ სურვილი ქონდა ის რომ რაღაცა ესე ლამაზად შეიფუთა, ჩაიწერა. დუეტი მე დაშინა კიდო ჩავწერთ იმ ბევრ დუეტს, როცაი დარწმუნებული ვარ, მაგრამ იმაში სვარ, აი დარწმუნებული რომ ეს სიმღერა იმათ იტყვის მის პროსტა ის საქმეს ძალიან კარგი პროსტა ის გამოგვივიდა რა. კი, გეთახმები. გეთახმები და მადლობა შენ. გემრიელი სიმღერა ერთი სიტყვით. კი, გემრიელი ისეთი მხიარული, პოზიტიური, უდარდელი სიმღერა, რომელიც ადამიანებს გაამხიარულებს, განწყობას ნამდვილად შეუქმნის საუკეთესოს და მადლობა შენ, ასე ვთქვათ, იდეის ავტორს, ხო, რომ არა შენ არ იქნებოდა ეს ყველაფერი. გაიხარე შენ, გაიხარე, თაკოჯი გაიხარე და მადლობა მინდა აი ყველას ერო გადაგიხადოთ თქვენი შეფის თამადობით, აი გიორგის თამადობით, აი მთელ რადიო და დაიდარდოს ის უდიდეს მადლობა მინდა პროსტა ერო გადაგიხადოთ რა, ჯიგრები ხარ და ძალიან მაგრად მეყარხართ და ის ერთ-ერთი მანიაკი ვარ პროსტა ისაც რომელიც ყველა წამს და პროსტა ყველა წუთს იმათ უსმენს მე არ დაიდანო და სხვათაშორის ივლითუსას მოგასწავლი. კი, მადლობა, მადლობა, აბარა. თუ რაღაცეები ვიცოდი, რაღაცეები კიდევ დავამატე და უკვე შეიძლება ითქვას ვსაუბრობ. მადლობა გელა, საინტერესო სატელეფონო ჩართვისთვის. შემდეგი შენი უკვე სტუმრობა იმედი მაქვს არ დაიდარდო სტუდიაში შედგება, როცა ჩამოხვალ საქართველოში. ანუ იმედი მაქვს მალე დაგვიბრუნდები თუნდაც დროებით და კიდევ ერთხელ მადლობა აი ამ სიმღერისთვის და ექსკლუზივის სახით დავაპრემიერე. მადლობა გიორგის და ჯიგრები ხარ და ძალიან მიყვარხართ, აი ძალიან მაგარი. ჩვენც ასევე ძალიან გვყვარხართ და კიდევ ერთხელ მშვიდობა ისრაელს და მშვიდობა შენ და ბევრი ბევრი საინტერესო სიმღერა და ბევრი წარმატებები. გაიხარე თქვენ და ჯიგრები ხარით. გელა სტურუა იმყოფებოდა ვაიბერ ჩართვაზე. მადლობა მას, მოვისმინოთ სიმღერა თაკო გელა, სიმღერა პატარა, რომელიც გაჟღერდება ექსკლუზივის სახით ჩვენს ეთერში და სწორედ ეს სიმღერა დაასრულებს ჩემს დღევანდელ გადაცემას რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად და შემდეგ საათში უკვე მუსიკალური თხოვნების შესრულებით შევხვდებით ერთმანეთს.